ბიზნეს კურიერს დღის სიახლეებით განაგზობთ. საერთაშორისო ზარებზე ქვედა საფასო ზღვარი წესდება. ამერიდან უცხოეთიდან შემოსულ ზარში იქაური კომპანია წუთში მინიმუმ 10 ცენტს გადაიხდის, თუ კი მობილურიდან მოხდა დარეკვა და მინიმუმ 5 ცენტს თუ სახლის ტელეფონიდან დაირეკა. აქამდე ეს ტარიფი არც არსებობდა და შედეგად უცხოეთში გამავალ ზარში ქართულ კომპანიას 4-ჯერ მეტის გადახდა უწევდა, ვიდრე საპასუხო ზარის შემთხვევაში შემოსავლის სახით იღებდა. ამ ცვლილებით ახლა მათი შემოსავლები გაიზრდება, თანაც ისე რომ მომხმარებელს ტარიფი არ მოემატება. ჩვენ ვარაუდობთ, რომ ბაზრის ამ სეგმენტიდან ქართული კომპანიების მიერ მიღებული შემოსავალის 2011 წელს იყო 3.500.000 დოლარი და ამ ცვლილებების შედეგად ეს მოგება დაახლოებით 4-ჯერ გაიზრდება. შეიზღუდება ქვეყნიდან ფინანსური სახსრების გადინება და ქართული კომპანიები ადეკვატურ კონკურენტულ პირობებში იქნებიან საერთაშორისო ოპერატორებთან.